allowed. That sets up a level of conservation that goes to run the area from the region. That time, from there, from 0.3. Მინისტერიალი ბუდაპეშტში, რომელიც ჩატარდა ვიშეგრადის, ბალტიისპირეთის, ჩრდილოეთ ევროპის ქვეყნების და აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების მინისტრების მონაწილეობით, იყო კიდევ ერთი კარგი საშუალება იმისათვის, რომ ასოცირების ხელშეკრულებაზე ხელმოწერამდე თვენახევით ორი თვით ადრე, ჩვენ კიდევ ერთხელ შეგვეჯამებინა თუ რას მივახციეთ ამ ხნის განმავლობაში, როგორი მდგომარეობაა დღეს აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებში და ხომ არაფერი შეუშლის ხელს საქართველოსა და მოლდოვას შემთხვევაში ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერას. ამიტომ ეს იყო ძალიან კარგი შესაძლებლობა ყველაფერ ამაზე სამსჯელოდ და ასევე კოლეგების აზრის მოსასმენად. ჩვენ ძალიან კმაყოფილებით ვტოვებთ ბუდაპეშტს, რადგანაც დეკლარაცია, რომელიც ვიშეგრადის ქვეყნების სახელით მიიღო მინისტერიალმა, არის აღმოსავლეთ პარტნიორობის ზოგადად და კერძოდ საქართველოს მხარდამჭერი და ეს გვაძლევს ჩვენ იმის იმედს, რომ ასოცირების ხელშეკრულებას არაფერი არ დაუდგება წინ მის ხელმოწერას და რომ ეს არ იქნება განხილული ევროკავშირის წევრ ქვეყნების მიერ როგორც ბოლო ნაბიჯი ამ გზაზე საქართველოსთან მიმართებაში. ასე რომ ეს კიდევ ერთი დადასტურება იყო იმისა, რომ ევროკავშირი მხარს უჭერს საქართველოს შემთხვევაში ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერას და ეს ხელმოწერა გაიმართება არა უგვიანეს 2014 წლის ივნისისა. გარდა ამისა, ჩვენ ვისარგებლეთ რასაკვირველია შემთხვევით და ჰქონდა ორმხრივი შეხვედრები სხვა კოლეგებთან, მათ შორის მასპინძელ ქვეყანასთან და ევროკომისარ შტეფან ფილესთან. საუბარი ყველა ამ შეხვედრაზე რასაკვირველია ეხებოდა აღმოსავლეთის პარტნიორობას და ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერას.